ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა ქართული ოცნების თერჯოლის შტაბის სარჩელი, რომლის მიხედვით კოალიციის წარმომადგენლები ქვედა სიმონეთის 21 საარჩევნო უბნის შედეგების ბათილად ცნობას ითხოვდნენ. ქვედა სიმონეთის საარჩევნო უბანს თერჯოლის 94 სპეცუბნის შედეგები შეერია. ოცნების წევრების თქმით სპეციალიზირებული უბანი, რომელიც 902 ადამიანზე იყო გათვლილი, ხელისუფლებამ არჩევნების დასაყალბებლად შექმნა. ისინი ამ უბნის შედეგების დაუქმებას და არჩევნების ხელახლა ჩატარებას ითხოვდნენ, თუმცა ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ ეს სარჩელი არ დააკმაყოფილა. ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა ჩვენი სარჩელი ზესტაფონის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების გაუქმებასთან დაკავშირებით, რომელიც მიზნად ისახავდა თერჯოლაში ნომერ 59 საოლქო საარჩევნო კომისიაში ქვედა სიმონეთის 21 უბნის კენჭისყრის შედეგების გაუქმებას, რომელზედაც ითვლებოდა 94 სპეცუბნის ხმები. ჩვენ ვითხოვდით ამ უბნის გაუქმებას და ხელახალი არჩევნების ჩატარებას. სასამართლომ მიიღო სრულიად კანონიერი გადაწყვეტილება, პოლიტიკური გაერთიანება ივანიშვილი ქართული ოცნების საშვარი არ დაკმაყოფილდა და ძალაში დატოვა ზესტაფონის რაიონულ სასამართლოს გადაწყვეტილება.